მისი განცხადება გულისხმობს იმას, რომ ის ამბობს, რომ როდესაც მივიდა ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, ჩემთან მოვიდა საელჩოს თანამშრომელი კევინ ბურკი და უშუალოდ მომთხოვა ინფორმაცია გადაწყვეტილების დასაბუთებასთან დაკავშირებით. ადასტურებს თუ არა ამ ინფორმაციას, რომ ნამდვილად შეხვდა საელჩოს თანამშრომელი მოსამართლეს და არის თუ არა ეს ზეწოლა მოსამართლეს. თვითონ ასე ამბობს, რომ ანგარიში მომთხოვა თითქოს ჩემ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. So the question is the statement about the statement of the judge Lasha Chikwadze, who said in his statement that after issuing the decision on Nika Gwaramia's case, representatives from the U.S. Embassy came to him and asked about details and the justification of the decision and whether you can confirm that this meeting really happened and whether this is the pressure on the process of justice as Lasha Chikwadze himself says. Yeah. Any suggestion that the United States was interfering in the judicial process here is simply not true. We've spent years helping Georgia build an independent, impartial, transparent judiciary. It is a central pillar of the work that we are doing to help Georgia strengthen its rule of law. And we will continue to work with the many partners we have in Georgia's judicial system on that very goal, because that is such an important part of a healthy democracy, is to have an impartial, transparent, independent judiciary. And that's what we're focused on. Thank you. ნებისმიერი განცხადება, რომ მოხდა რაიმე ჩარევა, არ არის მართალი. წლებია ამერიკის შეერთებული შტატები და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მუშაობს იმაზე, რომ საქართველოში იყოს დამოუკიდებელი, გამჭვირვალე, მიუკერძოებელი სასამართლო სისტემა, იმიტომ რომ ეს არის მთავარი ქვაკუთხედი კანონის უზენაესობისთვის, რაზეც ჩვენ ვმუშაობთ და ჩვენ გავაგრძელებთ ამაზე მუშაობას ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ეს არის მიზანი და ჯანსაღი დემოკრატიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, მიუკერძოებელი, დამოუკიდებელი და გამჭვირვალე სასამართლო სისტემა. და მეორე კითხვას გეტყვით. Madam Ambassador, კონკრეტ მიღებულ გადაწყვეტილებაზე ახსნა განმარტების მოთხოვნა. რას ნიშნავს მაშინ მისი შეფასებით და ასევე რატომ გაუქმდა კითხვის ნიშნები? აცილებდა რომ ხოსნას ეს კითხვის ნიშნები რატომ გაუქმდა ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსამართლის ვიზიტი? So how do you see when someone asks a judge about the decision made to explain this decision, and also there are some questions that the participation of this judge of the programs was cancelled, and why it happened, just to address to these questions that exist in the public. what does it mean when the concrete person asks about the decision? Why was this decision made and why not? I can't speak on behalf of the judge, and that wouldn't be appropriate. I can say that our programs are open to the many professionals in the judicial system that are available and interested in coming to exchange views and best practices with their counterparts in the United States. These have been very successful programs, study groups, and I think have been of great benefit both to Georgian members of the judiciary as well as to their United States counterparts. So these have been very positive, and they remain open to Georgian participants. Thank you. მე ამ კითხვაზე სხვის ნაცვლად ვერ გავცემ პასუხს, თქვით მოსამართლის ნაცვლად, თუმცა გეტყვით, რომ ჩვენი პროგრამები არის ღია, მათ შორის სასამართლო სისტემის, მოსამართლეების სასამართლო სისტემის წარმომადგენლებისთვის, ვისაც აქვთ სურვილი, რომ დაუკავშირდნენ თავის კოლეგებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, მოხდეს იდეების გამოცდილების გაცვლა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი წარმატებული პროგრამა განხორციელდა და ეს იყო სასარგებლო როგორც ქართველი მოსამართლეებისთვის, ასევე ამერიკელი მოსამართლეებისთვის და ჩვენი პროგრამები კვლავ ღია მათთვის, ვისაც სურვილი აქვს. არა, სხვა შეკითხვა.
უკავშირდება თუ არა ნიკა გვარამიას პირდაპირ ანუ თვითონ მოსამართლე პირდაპირ უკავშირდება ამიტომ ელჩისგან რადგან რო არ დარჩეს ინტერპრეტაცია არასასურველი იქნებოდა თქვა მისი ხომაძე ხო გაიგო და გაცეთ ეს პასუხი თუ შეიძლება რომ დავაკეთო Please, just one more question, please. we want to ask about the აუცილებლად გუშინ გავრცელდა ფარული აუდიო ჩანაწერები, რომელიც მთავარი არხის, ასე ვთქვათ, ჟურნალისტების საუბარს ასახავს და ეს გავრცელა ერთ-ერთმა ტელეკომპანიამ და კონკრეტულად გია გაჩეჩილაძემ. რა შეგიძლიათ გითხრათ თქვენ, როდესაც ასეთი ფარული მიყურება ხორციელდება ჟურნალისტებზე და ჩვენი გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა მოგმართა თქვენც ისევ როგორც სხვა ელჩებს, რომ ჩართული იყოთ ამ პროცესში და დაინტერესდეთ, ვინაიდან ჩვენ არ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ ქვეყნის შიგნით ეს გამოძიებული იქნება. Yesterday some surveillance reports were spread depicting the conversation of the journalist. It was spread by Gia Gachachiladze, one of the TV stations. In Georgia, how would you assess this kind of happenings, this illegal surveillance, and also our acting Director General addressed you to show interest to this particular case and to the investigation of this. That's it. And just overall your comment about this. This is a reminder of why we are so concerned about the reports of surveillance and of monitoring of not just journalists but of others here in Georgia. It's why we urged the legislature to delay the passage of this recent surveillance law, which was not consistent with best practices or European Union law for that matter. It's why we have continued to press for a full investigation into the leaks about surveillance of the Georgian Orthodox Church and diplomats and others that happened last fall. So this continues to be an area of concern for, I think, for all of us that are looking for a free and open society here in Georgia where people don't have to be worried about the kind of surveillance that happens in some neighboring countries. Media freedom is something that is very important to the United States. I just met earlier this week with representatives from the Charter of Journalistic Ethics to talk about some of the challenges to media freedom here in Georgia. It was a very good exchange, but also a very sobering account of the kind of pressures that journalists here in Georgia are under, including a pattern of attacks and harassments that I think, again, work against the interests of the citizens of Georgia. The only way the citizens of Georgia, the people of Georgia, are going to be able to get accurate news is if the journalists can go out and cover stories without worrying about being attacked or harassed or intimidated. So again, media freedom is a very important priority for the U.S. Embassy, and I think it should be an important priority for any democracy. Thank you. ეს ფაქტი არის კიდევ ერთი შეხსენება, ასე ვთქვათ, ჩვენი შეშფოთებისა მოსმენებთან დაკავშირებით და ეს არა მხოლოდ ჟურნალისტებთან მიმართებაში, არამედ ზოგადად სწორედ ამიტომ ვურჩევდით საკანონმდებლო ორგანოს, რომ შეეყოვნებინა ახალი კანონმდებლობის, მოსმენების კანონმდებლობის მიღება, რადგანაც იგი არ შეესაბამებოდა იმ საუკეთესო პრაქტიკას, რაც არის მიღებული ევროპასა და ზოგადად მსოფლიოში. სწორედ ამიტომ ასევე ჩვენ ვუწოდებდით ხელისუფლებას, რომ გამოეძიებინა ის ფაქტები, როდესაც მოხდა პრესაში გავიდა მოსმენები საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლების, სამოქალაქო საზოგადოების და სხვადასხვათა მიმართ, ამიტომ მოვუწოდებდით ამ გამოძიების მნიშვნელობაზე და რა თქმა უნდა ეს არის შეშფოთების საგანი ყველასათვის, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა საქართველოში ვიხილოთ თავისუფალი საზოგადოება, რომელიც ვთქვათ არ იფიქრებს იმაზე, რომ მას
უსმენენ არაკანონიერად. ზოგადად მედია თავისუფლებას შევეხები, მოგეხსენებათ ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამერიკის პოლიტიკისთვის. სწორედ ამ კვირაში მე მქონდა შეხვედრა ჟურნალისტებთან, რომლებიც არიან ჟურნალისტური ქარტიის წარმომადგენლები და ჩვენ მქონდა ძალიან კარგი დისკუსია და ამავდროულად ისინი საუბრობდნენ იმ თავის პრობლემებზე, რაც სამწუხაროა, ეს შეეხებოდა ზეწოლას, მათზე თავდასხმებს და გარკვეულწილად აი ამ მიმართულებას ვხედავთ ჟურნალისტებთან ურთიერთობაში, რომ მათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ კონდეთ შესაძლებლობა შეასრულონ თავისი პროფესიული საქმიანობა დაშინების და შიშის გარეშე და მათ შეძლონ საზოგადოების ინფორმირება თავისი საქმიანობით. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ნაწილი ნებისმიერი ჯანსაღი დემოკრატიისთვის. ჩვენთვის, ჩვენ ქვეყნისთვის ეს არის პრიორიტეტი და ეს უნდა იყოს ნებისმიერი დემოკრატიისთვის პრიორიტეტი. მაგრამ მოსამართლე ამბობს, რომ სასურველი კი არ პასუხობენ. There are a lot of interest about the judges, so that's why. გაწევასთან დაკავშირებით ეს სასურველი არ არის ახლა რომ წავიდესო. შეიძლება თუ არა რომ დაიწყოს ხელისუფლება მახალი სხვა კამპანია. მოსამართლეებიც არ წავიდნენ. რა მოხდა რეალურად, იმიტომ რომ არსებობს თითქოს ნიშნები და I've answered 2 questions on that. If you don't have another Okay, question, then I have Another question, please. ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატების კრიტიკა ელჩის მიმართ და მთავარი შეკითხვა, რომელსაც ისინი უსვამენ კელი დეგნანს. იზიარებს თუ არა ის, რომ ტექნიკური მთავრობის საკითხი არის აქტუალური იმ ფონზე, როდესაც საერთაშორისო საზოგადოებამ აღიარა არჩევნების შედეგი. ასევე დავამატებ, რომ მას თხოვდნენ იგივე ყაველაშვილი ხუნდაძე და სოზარსუბანი, რომ გამიჯნოდა იგივე მათი თქმით ოპოზიციის ნაწილს და არასამთავრობო სექტორის ნაწილს, როდესაც ისინი ამბობენ, რომ სწორედ მათ სურთ ქვეყანაში არეულობა და გაწევასთან დაკავშირებითაც კამპანია თვალის გაწევაზე who is asking about not he but just your position about the technical government that was mentioned by your position while the results of Georgian elections have been accepted by international community. To what extent this technical government issue is timely at this point, and also whether you distance from the civil society representatives and some other opposition parties who are mentioned in this letter. არა, ამ ტექნიკურ თავრობასთან დაკავშირებით არა. როდესაც გაემიჯნოს იმ განცხადებებს, როდესაც ისინი ცდილობენ ქვეყანაში არეულობას და ქვეყნის ომში ჩართვას. Some of the opposition members and civil society try to put country in the chaos, and if you distance from into the and if you say that you distance from Look, I know there's a lot of tension in Georgia, and sometimes people get emotional in these environment. But for 30 years, the United States has worked with Georgia across the board. One of the strongest supporters, if not the strongest supporter, of Georgia's sovereignty and territorial integrity. We have worked with whichever party was in power over the years to strengthen Georgia's security, to strengthen the Georgian Defense Forces, the Border Police, the Coast Guard, the public health, education, to help diversify the economy. We have supported Georgia throughout the years in the most important priority for the Georgian people, which is to become a full, secure, stable, democratic country that's part of the Euro-Atlantic family of nations. It's commendable when any member of parliament is concerned about his or her constituency. That's important, and I'm sure that the constituencies of these MPs appreciate the interest that's being shown for their concerns. The vast majority of Georgians have the top priority as joining the European Union. So I think they would like to see the passion and the energy go into working
inclusively with the opposition and civil society and stakeholders to address these 12 recommendations from the European Council that are the ticket for Georgia getting its candidate status. That is the priority for the Georgian people, and so I think they would expect that that would be the priority for their members of parliament. I mean, my role as the U.S. ambassador is to discuss U.S. policy, and I can say on that the United States is working very, very hard to prevent Putin's unprovoked war against Ukraine from expanding to include Georgia or any other country. We are working every day to try and stop this war as soon as possible. Putin launched this war, and Putin can stop it today. What the United States is working for is restoring peace and stability so that we can get on with the kind of work that is so important for Georgia's future in the European Union, in NATO, in the Euro-Atlantic family of nations. And that is, again, all the areas that we've been working on so closely in such good partnership, whatever party was in power with Georgia over the past 30 years. Thank you. Madam Ambassador, we have not... One more question. საკმაოდ დაძაბული სიტუაცია, ხალხი ემოციური ხდება, ასე ვთქვათ, ასეთ სიტუაციაში ყველას გვესმის. თუმცა გეტყვით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს სუვერენიტეტის და დემოკრატიის და ტერიტორიული მთლიანობის ყველაზე უფრო ძლიერი მხარდამჭერი. ეს იყო ასე ბოლო 30 წლის განმავლობაში და ეს გამოიხატებოდა ჩვენი თანამშრომლობით იმ სხვადასხვა მიმართულებით, რაც გულისხმობდა საქართველოს უსაფრთხოების გაძლიერებას და არა მხოლოდ იქნებოდა ეს ეკონომიკური გაძლიერება, ჯანდაცვა, განათლება და სხვა და საზღვრის დაცვა და ასე შემდეგ. იმისათვის, რომ ქართველი ხალხის სურვილი ახდეს და მათ ჰქონდეთ სტაბილური, წარმატებული, განვითარებული ქვეყანა, რომელიც არის დასავლეთთან ინტეგრირებული. ყოველთვის კარგია, როდესაც არჩეული პირები გამოხატავენ თავისი ამომრჩევლების ინტერესებს, ზრუნავენ, ასე ვთქვათ, მათ პრობლემებზე და მე მიმაჩნია, რომ ალბათ თავად ამომრჩევლებიც ხედავენ ამას. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდ უმრავლესობას აქვს სურვილი, რომ ქვეყანა იყოს ინტეგრირებული ევროკავშირში. შესაბამისად, ის დიდი ძალისხმევაც და შრომაც უნდა მიმართული იყოს ზუსტად იქითკენ, რომ შესრულდეს ის რეკომენდაციები, რაც იქნა გაცემული, რაც ასე ვთქვათ, მისცემს იქნება ბილეთი, ასე ვთქვათ, ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსის მისაღებად და სწორედ ამას მოელის ამომრჩეველი და ქართველი მოსახლეობა თავისი არჩეული პარლამენტის წევრებისგან თუ არჩეული პირებისგან. ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატები ყველანაირად ცდილობს, რომ დამყარდეს მშვიდობა და ის ომი, რომელიც დაიწყო პუტინმა, არ გადავიდეს სხვა ქვეყნებზე, იქნება ეს საქართველო თუ ნებისმიერი სხვა ქვეყანა და ამისათვის ჩვენ ყოველდღურად ძალიან ბევრს ვშრომობთ. ეს ომი დაიწყო პუტინმა, ეს გაუმართლებელი ომი და მასვე შეუძლია ეს დაასრულოს. ჩვენ კი ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ აღდგეს მშვიდობა, სტაბილურობა და ამას და გავაგრძელებთ ჩვენს თანამშრომლობას საქართველოსთან იმისათვის, რომ ქვეყანას ჰქონდეს წარმატებული მომავალი, იგი გახდეს ევროკავშირის, ნატოს და ევროპულ ერთა ქვეყნების წევრი. ჩვენ ძალიან კარგი პარტნიორობა გვაქვს წლების მანძილზე გქონდა, მიუხედავად იმისა, თუ რომელი პარტია არის მმართველი და რომელი პარტია არის სათავეში, ჩვენ ძალიან კარგი პარტნიორობა და თანამშრომლობა გქონდა და გაგრძელდება და მე როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ვახორციელებ ამერიკის ინტერვიუს საგარეო პოლიტიკას და ეს არის სწორედ ის თავისუფლად საქართველოს მიაღწიოს ხო ამ თავის მიზნებს. მადლობა. თქვენიც დიდი მადლობა.